ხდება საქართველოს ფარგლებს გარეთ წინასარჩევნო პერიოდში ჩვენ ვიხილეთ საზღვარგარე ცხოვრები ქართველი ემიგრანტების უპრეცედენტო მობილიზება თვეების განმავლობაში ისინი იბრძოდნენ ხმის უფლების მოსაპოვებლად თუმცა ამის მიუხედავად ემიგრანტების ნაწილი კონსტიტუციით გარანტირებული საარჩევნო ხმის უფლების რეალიზებას ვერ შეძლებს ნაწილს კი ხმის მისაცემად ასობით კილომეტრის გავლა უწევს საზღვარგარეთ ცხოვრები ამოფრჩევლებისთვის 67 საარჩევნო უბანია გახსნილი რა ვითარება ქვეყნის ფარგლებს გარეთ მარიამ ელიბაშვილი ესაუბრა ემიგრანტებს და ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება თემის დეტალებით გისმენთ მარია Etia, უპრეცედენტო მობილიზება მსოფლიოში ემიგრანტები 2024 წლის არჩევნებისთვის განსაკუთრებით ემზადებიან და არიან აქტიურად ჩართული ამ პროცესში 42 ქვეყანასა და 53 ქალაქში გახსნა ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ უბნები აქედან ყველაზე მეტ აქტივობას ელოდებიან ამერიკასა და საბერძნეთში ჩვენ ბუნებრივია ვესაუბრეთ ემიგრანტებს რომლებიც იღებენ არჩევნებში მონაწილეობას გუშინდელი დღიდან იკრიბებოდნენ ისინი სხვადასხვა ქალაქებში და მიემართებიან იქ სადაც გახსნილია საარჩევნო უბნები მათ ჩვენთან საუბარში კიდევ ერთხელ აღნიშნეს ამ არჩევნების მნიშვნელობა ისაუბრეს ის რომ დღევანდელი დღე არის მნიშვნელოვანი და გადამწყვეტი საქართველოს ისტორიაში და ყველანი ერთთან თანხმდებიან იმაზე რომ ევროპას ალტერნატივა არ აქვს არის ქალაქები სადაც საკმაოდ ბევრი საქართველოს მოქალაქე ცხოვრობს თუმცა იქ უბნები არ გაუხსნიათ იგივე ხდება ისრაელში არის მხოლოდ ერთი საარჩევნო უბანი, სადაც შეიძლება ითქვას, რომ ყველაზე ნაკლები ქართველი ცხოვრობს, ან საქართველოს მოქალაქე. თვითონ უბანი საკმაოდ პრობლემური იყო, იმიტომ რომ ორჯერ დადგა მისი გახსნა არ გახსნის მიზანშეწონილობის საკითხი. მე არ გამოვრიცხავ, რომ კიდე რაღაცა შეიძლება მოხდეს და უბანი არ გაიხსნას. ამიტომ არჩევნების დღეს ძალიან გთხოვთ მოდილიდან. ძალიან მოწადინებულია ხალხი და მიდის არჩევნებზე. ეს არჩევნები არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენთვის ემიგრანტებისთვის და საქართველოსთვის. მინდა რომ გაიმარჯოს საქართველო ამ არჩევნებში. მოუწოდებ ყველა ემიგრანტს აუცილებლად მივიდნენ საარჩევნო კაბინასთან. არის ძალიან დიდი აღტკინება, ისეთი აღტკინება, როგორც არ ყოფილა არასდროს და ეს გადათელავს ყველაფერს. ეს თავისუფლების წყურვილი, ეს ქვეყნის დახმარების სურვილი, ჩვენ აუცილებლად მივაღწევთ იმას, რომ ძალიან ამაყად აღიმართოს ქართული დროშა საქართველოში, ევროპაში, ევროინსტიტუტებზე. ეს უნდა წავიდეთ ოჯახთან ერთად, რა თქმა უნდა, და მონაწილეობა მივიღოთ, აგრეთვე მეორე გზის გაკეთებაც მიწევს, თუ მესამე წარმომიწევს. ახლობლები უნდა წავიყვანო. არჩევნებზე დამოკიდებული ემიგრანტების დიდი რაოდენობა დაბრუნდება უკან თუ არ დაბრუნდება. აი გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს ფაქტიურად ჩვენთვის რა ამას. დღეს ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე. წდება საქართველოს ბედი და მთელი ქართული ემიგრაცია, რომელიც იმყოფება გერმანიაში, ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ელოდებოდა ამ დროს, ცვლილებების დროს. Da, ძალიან ბევრნი არიან მოწადინებული იმისთვის, რომ წავიდნენ და მისცენ ხმა. ამერიკაში არჩევნები ძალიან დიდი ინტერესით მიმდინარეობს. მე პირადად ბრუკლინში ვარ და ბრუკლინიდან ვაპირებთ წასვლას მე და ჩემი მეგობრები არჩევნებში ხმის მისაცემად. შესაბამისად ვაპირებთ დავაკვირდეთ მთლიან პერიმეტრს, როგორც საარჩევნო უბნებს, ასევე გარე პერიმეტრს. მიუხედავად მაღალი აქტივობისა, არიან ისეთი ადამიანებიც, ვინც ამ არჩევნებში მონაწილეობას ვერ იღებენ. ჩვენ ბუნებრივია დავინტერესდეთ, რა გახდა ამის მიზეზი. ნაწილი ჩვენთან საუბარში ამბობს იმას, რომ მიუხედავად მათი მოთხოვნისა, გაიხსნა დამატებითი საარჩევნო უბნები ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ სხვადასხვა ქალაქებში უბნები არ გახსნა. ნაწილმა კი უბრალოდ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში მიუხედავად რეგისტრაციისა, სიაში საკუთარი თავი ვერ იპოვა. საფრანგეთში ძალიან ბევრი ადამიანის ხმა არ მივა დანიშნულების ადგილამდე. პარიზში უბნების არსებობა ზღუდავს ადამიანების ამ შესაძლებლობას, იმიტომ რომ არის ძალიან შორს. ჩემ შემთხვევაში მე აუცილებლად წავიდოდი სტრასბურგის შემთხვევაში და სურვილიც მქონდა რომ ყოფილიყავი დამკვირვებელი ამ უბანზე, მაგრამ ამ შემთხვევაში ფიზიკურად ვერ მოახერხებ. ძალიან წუხვარ ჩემთვის არის ტანჯოლი, ასე ვთქვათ, რომ ვერ ვახერხებ ამ არჩევნებში ჩემი ხმის დაფიქსირებას. ჩაოლებრად დავრეგისტრირდით, ჩემი ოჯახის წევრები ყველა დავარეგისტრირე და მე გავიდა რამოდენიმე ხანდა შევამოწმე CSGO საიტზე, რომ ვიყავი თუ არა საიტზე.
არჩევნების სიაში, მაგრამ არ ვიყავი, მითითებულია ჯერ კიდევ ჩემი ძველი მისამართი და შემდეგ ანუ თქვენს რომ სიები უნდა განახლდესო და გამომდინარე აქედან ძალიან გვიან ნახე განახლებული სიები, CSGO-ს მივწერე რომ მეთქი, ანუ რატო არა ვარ სიაში, იმიტომ რომ დავრეგისტრირე და ყველა არის ჩემი ჩახწევრების სიაში, იმიტომ მე დავრეგისტრირე ჩემი ხელით და CSGO-მ არც მიპასუხა, არც დავრეკე, არც დარეკელზე მიპასუხა და არც ჩატში არ მიპასუხა. 4 უბანია გახსნილი ბრუკლინში. ხალხი ძალიან მონდობებულია არჩევნებზე მისვლას და სხვადასხვა შტატებიდან მოდიან. მოთხოვნილი საარჩევნო უბნების გახსნა, მაგალითად ჩვენს ლოკაციაზე, რომელიც კანონიერად იყო წარდგენილი საპელაციო სასამართლოშიც, არ დაგვიკმაყოფილეს და მიუხედავად ამ ყველაფრისა, ამაღლებული განწყობა გვაქვს მაინც და დიდი რაოდენობის ხალხი მიდის წელს არჩევნებზე. ხალხი კუნძულებიდან მიდის მართლაც არჩევნებზე მონაწილეობისთვის, რომელთაც ერთი საარჩევნო ხმა უჯდება $500. და მე ვთხოვდი საქართველოს მოქალაქეებს, რომლებიც საქართველოში ცხოვრობენ, რომ არ დაიზარონ, წავიდნენ არჩევნებზე. სოფლიოს თითქმის ყველა წერტილში კონტაქტია მთავარი არხი ჩვენს ემიგრანტებთან, ინფორმაცია პერიოდულად ახლდება და ბუნებრივია ჩვენს განახლების შემთხვევაში ჩვენს მაყურებელს მივაწვეთ დამატებით ინფორმაციას სოფლიოს სხვადასხვა წერტილიდან.